მე ნათია ვარ, ჯანმრთელი, ჯანსაღი, განთავისუფლებული, მარადიული სული ვარ, განთავისუფლებული დაგავორებისაგან, ბლოკებისაგან, სამაბლოკებისაგან ვარ განთავისუფლებული, დესტრუქციული პროგრამებისა და პატპროგრამებისაგან. და რა ქვია, ვუსურვებ ყველას ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ასე ვთქვათ, განთავისუფლებებს ვუსურვებ ყველას. და რა ქვია, ზაპრეშაίου всех ზლიებს, რიხიებს, პლახიებს, на меня зло ριხა პლოხავლია. ზაპრეშაეცა დესტრუქციობა, ნეგატივობა, ჯადომბაზობა, სკანიროვანიობა, კოპიროვანიობა, запрещаю. обнуляются автоматически, обнуляются, сама обнуляется, сама сжигаются, сама отсекаются. ატმენე პადალში. და კაი სულებისაგან პადალში. ეხლა, რა ქვია, აღდგომებია, ხო? აღდგომები ეხლა ყველას უყარია, ელემენტარული პირველი იმიტომ უყარია ყველას, რომ ისვენებენ სამსახურებიდან გადიან, ასე ვთქვათ, და მიდიან ზოგი რაიონში მიდის, ზოგი ახლობელთან, ელემენტარული შინაურებთან შლიან სუფრას, ისვენებენ ელემენტარულად. ზოგი იმიტომ უყარია აღდგომები, რომ ისვენებს კაცო სახლშია ეს ორი დღე, სამი დღე და ისვენებს და მოყავს, ასე ვთქვათ, თავისი თავი მწყობრში ადამიანს. ზოგი შინაურებთან ყოფნა უყარია, ზოგი ბავშვებთან ყოფნა უყარია და ასე შემდეგ. ანუ დასვენების დღეა ეს აღდგომა. აღდგომა არის კიდე, რა ქვია, ისეთი დღე, სადაც ხდება, ასე ვთქვათ, ცოდვების მონანიება, ცოდვების ერთმანეთზე მიტევება და ასე ვთქვათ, უნდა მიუტევოთ ერთმანეთს ცოდვები, უნდა მიუტევოთ ერთმანეთს შეცდომები, უნდა ვთხოვოთ ყველას, რომ მაპატიე, უნდა ვაპატიოთ ყველას და ასე ვთქვათ, დავიცვათ ჩვენი გრანიცები, დავიცვათ ჩვენი თავი, აწი, запрещаю всех, на меня зло лихо плохо влиять, განვაცხადოთ. პატიობ ყველას, თავიანთ შეცდომებს, თავიანთ დესტრუქციებს, მაგრამ აწი, запрещаю всех, на меня зло лихо плохо влиять. კვირას და ორშაბათს იხსნება ძალიან დიდი პარტალები, ვისაც რამე შეგიძლიათ თქვენს, ასე ვთქვათ, ორშაბათს კიდე ყველა გადის სასაფლაოზე, ხო? კვირას, ასე ვთქვათ, იესო ქრისტეს დღესასწაული არის. მე ძალიან მიყვარს იესო ქრისტეს დღესასწაული. ეს ცოტა არ იყოს სისტემაა, მაგრამ ადამიანმა არ უნდა იფიქროს მარტო სისტემაზე, უნდა იფიქროს კიდე იმაზე, რომ არსებობს, მართლა არსებობს იესო ქრისტეს ჭეშმარიტი საზნანია. მართლა არსებობენ ჭეშმარიტი ანგელოზები და არხანგელოზები და უნდა თქვას ადამიანმა უნდა შესთხოვოს ღმერთს, რომ ანგელოზებო, არხანგელოზებო, იესო ქრისტე, აი გინდაც ეკლესიის გარეშე, გინდაც იმის გარეშე, რა ქვია, სახლში თავისთვის, თავის შინაურებთან, თავის საყვარელ ბავშვებთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად სთხოვოს ადამიანმა ღმერთს, რომ ღმერთო, არა აქვს მნიშვნელობა, წმინდა საზნანიებო, იესო ქრისტეს საზნანია ხარ თუ აგელების საზნანია ხარ თუ წმინდა სულის საზნანია ხარ თუ რისი bez ეგრეგერები და bez სერები, რები, გრები არ ხუთები და bez ეშმაკები, ეშმაკები ჩვენგან შორს, ყველასგან შორს. უნდა თქვას ადამიანმა, რომ მომაშორეთ ბლოკები, კარმები, ცეპები, ჩიპები, მადლობა ჩემ სულს, მადლობა ჩემს ვისში იას, დაეხმარეთ ჩემ სულს, ჩემს ვისში იას, განთავისუფლებისათვის, დაეხმარეთ ჩემს, ასე ვთქვათ, ტონკიწერებს, ბარშიწერებს, რომ გამთავისუფლდე ბლოკებისაგან, რომ გავთავისუფლე, დაეხმარეთ ჩემს როდს, რომ გაგვანთავისუფლე, ასე ვთქვათ, ღვთიურო საზნანიებო, ვისში სვეტლიე სილებო, გაგვანთავისუფლეთ, ასე ვთქვათ, დისტრუქტივებისაგან, ნეგატივებისაგან, ძლიების, ლიხიების, პლახიებისაგან. და ეს პარტალები რომ იხსნება, უნდა თქვას ადამიანმა, რომ через პარტალები злолიკაკნე ზახოძიც ნეკაკნე დესტუიტნიკაკნე работает закрывается პარტალები ორმაგი, სამაგი, ოთხმაგი ზალატი ულტრაფიოლეტოვი სოლნეჩნი ლუჩებით. სოლნეჩნი ლუჩები სჟიგაეტ ელექტროლუჩები მაგალითად. ელექტროლუჩები სჟიგაეტ სეზლიებს, რიხიებს, პლახიებს. ატნას პადალშე, ატმენია ჩემი ოჯახისაგან შორს.. და სთხოვოს ადამიანმა ღმერთს ამ დღეს კარგი არის სუფრას რო გაშლის ადამიანი და ჩაუთქვავს, რა ქვია, რომ ყველას უნდა ხო ბედნიერება და ყველა რაღაცას ჩაუთქვავს, რომ ჩემი ოჯახი იყოს კარგად, მაგრამ ამ დროს შენი ოჯახი რო იყოს კარგად, უნდა სთხოვო იმ ქრისტეს აზნანიას, იმ ვის შესვეტიესილებს, რომ ღმერთო ანგელოზებო, ან იესო ქრისტეს ჭეშმარიტო წმინდა ანგელოზებო, წმინდა ცივილიზაციებო, რაც ხართ, დაეხმარეთ ჩემს სულს, დაეხმარეთ ჩემს ვიშიას, რომ მოგვაშველეთ ეს ბლოკები, ამაბლოკები, ეს დისტრუქციული პროგრამები, სამადისტრუქციული პროგრამები, ეს რა ქვია, მონური სისტემები, ეს რაბსკი აშენიკები, აგვიხილეთ თვალები, რა ქვია, რომ დავინახოთ სად რა, როგორ, რა, რანაირად არის ეს ნეგატივები, დისტრუქციები მოგვაშორე. ეს კარმები მოგვაშორე, ეს ბესები მოგვაშორე, ეს ერები მოგვაშორე, ეს რეპტილიები მოგვაშორე, ეს ვამპირები მოგვაშორე. ეგრეგორების გარეშე, ვსიო. მე მაგალითად აღარ დავდივარ ეკლესიაში, აღარ შევდივარ ეკლესიაში, მაგრამ ხვალე მაინც უნდა გავშალო პატარა სუფრა, მაინც უნდა ავანთო სანთელი, მაინც უნდა რაღაცა გავაკეთო სახლში და მაინც უნდა ვთხოვო მე ჩემთვის, ჩემ პონტში, ჩემთვის, ჩემ სახლში. ეკლესიის გარეშე, მანიპულატორების გარეშე და ვამპირების გარეშე. ჩემთვის, ჩემ სახლში უნდა ვთხოვო იმ ჭეშმარიტ, ვისში სვეტლიე საзнანიას, იესო ქრისტეს საзнანია თუ ღვთიური საзнანია თუ დვარეცის საзнანია თუ ტვარეცის საзнანია, არა აქვს მნიშვნელობა, ხვალი არის ძალიან კაი დღე. და ხვალიდელ დღე შეუძლია ადამიანმა წინასწარ მოიფიქროს, ტექსტი დაწეროს, რომ აი უფალო დაეხმარე ჩემ სულს, ჩემს ვიშიას, გაგვანთავისუფლე ავადობებისაგან, ავადობის ბლოკებისაგან, წურბელებისაგან, მაიმუნებებისაგან დაგვეხმარე. უფალო ვიშიე სვეტლიე სილებო ვიშიე სვეტლიე დვარცებო, ტვარცებო, დაეხმარეთ ჩემ ვიშიას, ჩემს ანგელებს, ჩემს ასე ვთქვათ, ბიოსისტემას, ჩემს სულის სისტემას, ჩემს სულს, ჩემს ენერგიებს დამეხმარეთ, რომ ჩემს ოჯახს დაეხმარეთ, ოჯახის წევრებს დაეხმარეთ, ჩემს როდს დაეხმარეთ, რომ მოშორდეს ამ როდს ის წარსული დისტრუქტივები, ნეგატივები, ჩიპები, მიპები, იმპლანტები, ჯადოები, მაგიები, წყევლები, შიმშილები, უბედურებები, უმუშევრობები, გაჭირვებები, კარმები. დაეხმარე ჩემ სულს ჯერ, ჩემ სულს, ჩემს ვიშიას, უფალო. რასაც ვეძახით, უფალი არის, რა ქვია, ვიშიე სვეტლიე სილების ღვთიური საზნანიები, ვიშიე ცივილიზაციების ღვთიური საზნანიები, იესო ქრისტეს ღვთიური საზნანია. ეგრეგერების გარეშე, სისტემების გარეშე, მატრიცების გარეშე, იმეების გარეშე, ამეების, მანიპულატორებისა და ვამპირების გარეშე. ვსიო. ვთხოვ მე ჩემ პირადი ენერგიებით, ჩემი პირადი ვოლით, ნებით, ვთხოვ ღმერთს, რომ დაეხმაროს ჩემ სულს, დაეხმაროს ჩემს ვიშიას განთავისუფლებაში, ჯანმრთელობაში, ჯანსაღობაში, რომ იყოს ჩემი სული ევოლუციური, რევოლუციური, ასოზნანი, ჯანმრთელი, სვაბოდნი, სულიერად, მენტალურად, ასტრალურად, რომ მომაშორონ ეს ეგრეგერები, რომ მომაშორონ ეს ბლოკები, რომ მომაშორონ ეს პარაზიტები, პარაზიტული სისტემები, თავიანთი ჩიპები, მიპები, იმპლანტებიანა და მეტალიცისკი პარაზიტებიანად ერთად. აი ხვალე არის ისეთი კარგი დღე, რომ დილით ადამიანმა აანთოს სანთლები 11-12 პირველ საათზე და სთხოვოს ღმერთს, რომ ღმერთო, ასე ვთქვათ, მადლობა უფალო, მადლობა ვიშიე სვეტლიე სილებო, მადლობა გაიას, მადლობა აბსოლუტ, მადლობა ჟივას, მადლობა წმინდა, ასე ვთქვათ, ჩემ სულს, ჩემს ვიშიას, მადლობა, პირველ ოჩერე ჩემ სულს მადლობა, ჩემ ვიშიას მადლობა. და ვთხოვ, ასე ვთქვათ, ვიშიე სვეტლიე საზნანიებს, რომ ასე ვთქვათ, დამეხმარონ, დაეხმარონ ჩემ სულს, რომ. გავთავისუფლდეთ, რომ მოგშორდნენ ეს დისტრუქტივები, დისტრუქტორები, მტრები რომ მოგშორდნენ. ეს მტერი სერია რეია, გრეია, არხონტია თუ ასოзнანია თუ ნეასოзнანია თუ ჩერეზ-ჩერეზა თუ პერეკლადია თუ პატკლადია თუ რა არის თუ პარტალია თუ მირმეჟმირია პარტალია, ამას თვითონ ასე ვთქვათ სული და ვიშიე ია, ვიშიე სული სვეტლიე სილები და ვიშიე სვეტლიე ანგელოზები, ამას თვითონ ნელა-ნელა ვოლიას რო განაცხადებს ადამიანი, ამას ნელა-ნელა თვითონ ნელა-ნელა გამოასწორებენ როგორღაც. მაგრამ ადამიანს უნდა ქონდეს ნება და უნდა განაცხადოს ეს ნება. მარტო ის არ არის, ბევრი ფული მომეცი და ბევრი ისა და ბევრი ესა, მარტო ეს არ არის. ბევრი ისა არა. ფული და იზობილიები არა აქ საერთოდ შუაში. იზობილიები კი ბატონო, იყოს ჩემი სული ჯანმრთელი ჯანსაღი, ჟიზნინიე სილებით, ჟიზნინიე იზობილიებით სავსევთ, ხო? ღმერთს, ღმერთო დაეხმარე ჩემ სულს, ჩემს ვიშია, ჩემი ვიშია, ჩემი სული, ჩემი ბიოსისტემა, ტონკი წელები, ბარში წელები, ასტრალ წელები, რომ იყვნენ ჯანმრთელები, ჯანსაღები, სუფთა ჰაერით სავსე, სუფთა წყლით სავსე, ჟიზნინიე სილებით სავსე, ჟიზნინიე ენერგიებით სავსე, სოლნეჩნი ლუჩებით სავსე. მაღალვიბრაციული ენერგიებით სავსე. და მადლობა ვიშიე სვეტლიე სილებს. და მომიტევეთ ვიშიე სვეტლიე სილებო, უნდა უთხრას აუცილებლად ბოდიში ღმერთს ვიშიე სვეტლიე სილებს, რომ მე რამე დავაშავე. თუ მე რამე დამიშავებია, მომიტევე, მიუტევე ჩემ სულს. უნდა თქვას ვიშიე სვეტლიე სილებო, მომიტევე თუ რამე დავაშავე. მომიტევოს ყველამ თუ მე ვინმესთვის რამე დამიშავებია. მომეცი ძალა რომ გავთავისუფლდე, რომ გამოვასწორო შეცდომები. დამეხმარე, დაეხმარე ჩემ სულს, რომ გავთავისუფლდე, რომ გამოვასწორო შეცდომები. და აწი ვუკრძალავ ყველა, ასე ვთქვათ, პაპარაც, პარაზიტ, მანიპულატორ სუშესტვოებს ჩემზე, ჩემ სულზე, ჩემს ვიშიაზე, ნეგატივობასა და დისტრუქტივობას. პატკლუჩკაობასა და პერეკლადკაობას ვუკრძალავ ყველა ზიმნიო სულებსაც, კასმიურ სულებსაც, მენტალურ ავსულებსაც, იმას სისტემებსაც, ეგრეგორებსაც, დისტრუქციულ სტრუქტურებსაც, ბაევოი სტრუქტურებსაც, მაგებსაც, ჯადონბაზებსაც, მერტვეკებსაც კიდევ ვუკრძალავ დისტრუქციულად მაიმუნობას. რა ქვია, კოსმო დისტრუქციულ პარაზიტებსაც, ცერებსაც, რეებსაც, გრეებსაც, არხონტებსაც ვუკრძალავ დისტრუქციულ პარაზიტობას. აწინამენია, იმიტომ რომ ესე მე ვირჩევ, я ვიბირაიუ სვეტ, ლუბოვ, ჯანმრთელობა, ცელოსნობა, სიხარული, სიყვარული, ბედნიერება, სიკეთეს, я ვიბირაიუ სიმშვიდეს და ზაპრეშაიუ, ზაშიშაიუ ჩემ გრანიცებს, ზაშიშაიუ ჩემს სულს, ზაპრეშაიუ всех ნამენია დისტრუქტივობას. სილა მაევო ნამერენია ჩემი ნებით, სილა ვიშიე სვეტლიე სილების ნამერენია, ვიშიე სვეტლიე საზნანიების ნამერენია. მომაშორე უფალო ეს ცრურწმენები, ცრუმწამსები, ეს დისტრუქციული კარმები, ჩერეზ ვისი, ჩერეზ რისი, არა აქვს მნიშვნელობა. ვსო, განაცხადე, მორჩა. ეხლა ეს კვირა დღეს სასურველია თუ ბევრს არ დალევს ადამიანი და არ დათვრება. ეხლა ერთი ჭიქა, ორი ჭიქა რო ცოტა ხასიათზე მოვიდეს ადამიანი, კაია, მაგრამ ბევრია ისე არ დათვრეს და ღამემდე, შუაღამემდე და დილამდე კიდე ეს არ შეიძლება დალევა და ლოფდაობა. ვსო, დალიე ერთი ჭიქა მადლობა მოუხადე. ღმერთს პატიებას ვთხოვე ვიშიე სვეტლიე სილებს, მაპატიო ჩემო სულო თუ რამე დაგიშავე, მაპატიე ჩემო ვიშია თუ რამე დაგიშავეთ, მაპატიე ჩემო ასე ვთქვათ ნაცნობებო უცნობებო თუ რამე დავაშავე. ღმერთო ვიშიე სვეტლიე სილებო, დვარცებო, ასე ვთქვათ, აბსოლუტო, ასე ვთქვათ, ჟივა, ასე ვთქვათ, რაც არის ეს ბაჟესტვინი საზნანიებო, გთხოვთ დაემეხმარეთ, დაეხმარეთ ჩემ სულს, დაეხმარეთ ჩემს ვიშიას, გამოცოცხლებაში, გაჯანსაღებაში, აღდგენაში, ევოლუციაში, გათავისუფლებაში, სიკეთეისათვის, ბედნიერებისათვის.. და ზაპრეშავი სიბოროტეები, სიბოროტეები ნიკაკნე დესტვი, ნიკაკნევლია, ტოლკა ატკური ჩაეცა, ბლაკირი ატკური ჩაეცა, ბლაკირი ატკური ჩაეცა, ატ მინა პადალში. ატ ნას, ატ ნას, ატ სეხ, ატ ნას პადალში. და არის ასე. ჩემ ბიო ბიოპოლიდან შორს, ნა ტრანსფორმაცი პერევიჩნუ ენერგიებისათვის. ნაბნულენი. ეხლა მერე კიდე ეს ღამე უნდა თქვას ადამიანმა მადლობა ღმერთს, მადლობა ვიში ეს ვეტრი ეს ირებს, მადლობა რომ ვარ ცოცხალი, მადლობა რომ მაქვს სუფთა წყალი, სუფთა ჰაერი, მადლობა რომ ვარ ასე ვთქვათ, მადლობა ჩემ სულს, მადლობა ჩემ წმინდა კეთილ ვიში ეს ვეტრი ეს ირებს, მადლობა დვარცებს, ტვარცებს. რომ მაქვს ასე ვთქვათ ელექტროენერგია, რომ მაქვს ასე ვთქვათ ლუკმა, პური, რაღაცა მადლობა, всё. И всё, зи закрывается პარტალები ზალატი ულტრაფიოლეტოვი ფილტრებით. ნიჟნიე პარტალები закрывается ორმაგი, სამმაგი ზალატიე ულტრაფიოლეტოვი ელექტროლუჩებით, ან სოლნეჩნი ლუჩებით, ფილტრებით, ან რაღაცა მოიგონეთ, ან კარებებით და ზლო ნიკაკნეზა, ნეკაკნე რაბოტაეთ, ნიკაკნეზა ხოძი, ტოლკა ატკვრიჩაეც, აბნურაეც, ატკვრიჩაეც, აბნურაეც, ატლეტაეცა ატნას პადალშე. ჟიგაეცა, ვიჟიგაეცა, შტრაფიროეცა, ჟიგაეცა, ვიჟიგა, ბუდუ ჟიგაცა. Всё. და საღამოს უკვე ადამიანმა ისევ, რა ქვია, გადმოერთოს ეხლა იმიდან, რა ქვია, და განიტვირთოს თავისი თავი, დაიწყოს თავის თავზე, თავის სულთან რაღაცა, მე თავისთვის მიმეცადინეოს სახლში, ოთახში, თავისთან, თავის ბავშვებთან, თავის ოჯახთან. აღარ არის ღამემდე და დილამდე ქეიფობა, არ ვარგა. არ ვარგა ღამემდე და შუაღამემდე ლოთაობა არ ვარგა. ეხლა მერე კიდე ორშაბათს რო გადიან ამ სასაფლაოებზე, ღმერთმა ყველანათელი შეამყოფოს, მაგრამ არ არის საჭირო ეს, არ ვიცი ეხლა რატოა ეს სასაფლაოები, არ ვიცი, ძალიან ნეკროტიკული ენერგიებია. არ შეიძლება სასაფლაოზე დიდი ხანი გაჩერება. მაგრამ თუ გადიხართ სასაფლაოებზე, წარმოიდგინეთ, დაიცავით თავი როგორმე, რომ, რა ქვია, ან სთხოვეთ თქვენს ანგელოზებს, რომ ანგელოზებო დამიცავით ზალატი ულტრაფიოლეტოვი ლუჩები, ზალატი ულტრაფიოლეტოვი ზაშტები, ზალატი ულტრაფიოლეტოვი მეკრაგბებით, ან გაააქტიურეთ მეკრაგბები, ან ცეცხლის ბურთები, თვითონ ცეცხლის ბურთებში ხარ, დაიცავით თქვენი ოჯახის წევრები რაღაცა კაი ბიოველი ბიოპოლებით, ვააქტიურებ ჩემ ზაშიტნი ბიოველებს, ბიოპოლებს, ვააქტიურებ ჩემ ზაშიტნი ბიოველი ბიოპოლის მეკრაბებს, ასე ვთქვათ, ზალატოი მეკრაბებს, ზალატოი მეკრაბებს, ზალატოი ლუჩებით ვააქტიურებ, რომ ვიყო დაცული. ეხლა და მერე სასაფლაოებზე დიდი ხანი ყოფნა, ღამემდე ყოფნა არ შეიძლება, 6 საათიზე უკვე მზე რო ჩადის, უკვე უნდა წამოვიდეს იქიდან ადამიანი აუცილებლად. და მერე სთხოვოს იქ რო გადის ადამიანი, რა ქვია, და რაღაცა რიტუალებს რო აკეთებს, ეხლა უკაცრავად მომიტევეთ, მაგრამ ეგ არის რიტუალები. და ის რიტუალები და ღვინოს დაქცევა და ღვინოს მიქცევა კი არა და ადამიანმა უნდა გულში სთხოვოს ღმერთს, რომ ღმერთო, აი ეს ჭეშმარიტო საზნანია, რაც არის ეს იესო ქრისტეს საზნანია, ხო? ვიში ეს ვეტრი ესილებო. დაეხმარეთ ჩემს, ასე ვთქვათ, გარდაცვლილ ახლობელია, თუ ნათესავია, თუ სისხლით ნათესავია, თუ ბებია, თუ ბაბუა, რომ ასე ვთქვათ, განთავისუფლდეს ბლოკებისაგან, ცეპებისაგან, ილუზიებისაგან, განთავისუფლდეს ჩაკეტილობებისაგან, განთავისუფლდეს ეგრეგერებისაგან, განთავისუფლდეს, ასე ვთქვათ, ბესებისაგან, სერებისაგან, არხუნტებისაგან და ასე ვთქვათ, დაეხმარეთ სულს, რომ ავიდეს, ან განთავისუფლდეს, ან რამდენი ხნის გარდაცვლილია გააჩნია ეხლა, 10 წლის გარდაცვლილია, 5 წლის გარდაცვლილია, 3 წლის გარდაცვლილია, მაგრამ მაინც ასთხოვეთ ღმერთს, რომ დაეხმარეთ, რომ აი ეს ჩემი დაუშვათ სასაფლაოებზე ვინც გარბის, ხო, და რაღაცა რიტუალებს რო აკეთებს იქ, იმან უნდა სთხოვოს ღმერთს, რომ ღმერთო დაეხმარეთ ამ სულს, ასე ვთქვათ, გადასვლაში, პერეხოდებში, ზესვლებში, ასე ვთქვათ, განთავისუფლე. უნდა ვოლა განაცხადოს ადამიანმა, რომ. როგორმე განთავისუფლეთ, თუ არის ეს შესაძლებელი, რომ განთავისუფლდეს ეს სული, დაუშვათ კარმებისაგან, ბლოკებისაგან, რომ გადავიდეს ეს სული და თავის სვეტლიე მირებში გადასვლაში დაეხმარეთ ამ სულს ჩემს. ეხლა მე სხვისი სულებისათვის ვერაფერს ვერ ვიტყვი, არა მაქვს უფლება, მაგრამ თუ არის და ეს რადავოი პროკლატიები განულდეს, გაბათილდეს, მოაშორეთ ამ სულს ეს რადავოი ბლოკები, რადავოი პრაკლატიები და დაეხმარეთ ამ სულს გადასვლაში, სვეტლიე მირებში გადასვლაში, სვეტლიე მირებში გადასვლაში, სვეტლიე მირებში პერეხოდებში დაეხმარეთ ამ სულს. всё, რაც არის, ვინც არის, რომ მიდიხართ იქ, სად მიდიხართ, რა ვიცი ერთი. ხო. და ღამემდე ყოფნა არ შეიძლება იმ სასაფლაოებზე. უნდა თქვა კიდე, რომ ზაკრივაიცა პარტალები, იქ ნეკროტიკული პარტალები, ნიჟნი მირების პარტალები, ნეუპაკოინების პარტალები, ზაკრივაიცა ზალატი ულტრაფიოლეტოვი ფილტრებით, სოლნიჩნი ლუჩებით, ზაპრეშაევს ნეუპაკოინებს, ჩუჟიებს, რიხიებს, პლახიებს, ბესებს, ერებს, რეებს, არხონტებს, ეგრეგერებს, ზაპრეშაივ ჩემზე რაღაცა პერეკლატაობას, პატკლატკაობას და დისტრუქტივობას ზაპრეშაივ სეხ. Жигат будут, ვიჟიგაიუ, ჟიგაიუ, ჟიგაიუცა. ღამემდე იქ გაჩერება არ არის კარგი, იქ ღამემდე სასაფლაოებში სიარული კაი არ არის. მერე ადამიანი რო წამოვა იმ სასაფლაოებიდან სახლში რომ მივა, აუცილებლად მარილიანი წყლებით უნდა იბანაოს, მარილიანი წყალი გააზავეთ ცხელ წყალში და იმას აქენით შეიზილეთ ეს მარილი და თქვას ადამიანმა, რომ მარილმა წაიღოს, წავიდეს, მომშორდეს დისტრუქტივები, ნეგატივები, ნეკროტიკები, ბაქტერიები. თუ რამე ნეგატივები ამყვა, გადმომედო ჩიპები, მიპები, იმპლანტები, დისტრუქციული, ნეკროტიკული ინფოპაკეტები, ნეკროტიკული ინფოპაკეტები, ნეკროტიკული ინფოპაკეტები წავიდეს, წააყოლეთ მერე წყალს. წყალმა წაიღოს, წყალმა წაიღოს, გალაქსიკი იადროებმა წაიღონ, წყალმა წაიღონ, მიწამ წაიღოს, რა ტრანსფორმაცი პერევიჩნუ ენერგიებისათვის. ნუ ეხლა ვინც მეცადინეობს, იმან იცის, რომ ასე ვთქვათ, სასაფლაოებზე გასვლა ძალიან ცუდია, იქ ძალიან ბევრი ნეკროტიკული ეს არის და ძალიან ბევრი ლავუშკა პარტალები არის გაკეთებული და ვინც იცის, ასე ვთქვათ, მეცადინეობს და იცის რაც ხდება, ასე ვთქვათ, ეს რადავოი პრაკლატიების იმას ქნა მოშლა, რომ მომოშალოს, რო სთხოვოს ვიშიე სვეტრი ესირებსა და ღმერთს რო სთხოვოს, რომ ღმერთებო ვიშიე სვეტრი ესირებო, მომაშორეთ ეს რადავოი პრაკლატიები, მოაშორეთ ეს რადავოი პრაკლატიები, როც ან პატომკას, ან პატომსტვას, ან რაღაცას, ხო, მოაშორეთ ეს ჩერეზ როდით, ან როდის ბრალით, ან იმის ბრალით, ან ამის ბრალით, ან ეგრეგერების ბრალით, ან რაღაცა სისტემების ბრალით, ან რელიგიის ბრალით, ან იმის ბრალით, ან ამის ბრალით, თუ ეს შესაძლებელი იქნება, დაეხმარებიან და მოშორდება ამას, მაგრამ თუ ეს შესაძლებელი არა, ვერ არის, არ არის, არ ვიცი. ეხლა ადამიანმა მაგიტო ყველა ცხოვრებაში ვეკიდე, სიცოცხლეში ვეკიდე, სანამ ცოცხალია ადამიანი, მანამდე სანამ მოკვდება ადამიანი, მანამდე უნდა განაცხადოს ყველამ თავისი ვოლა. თავისი, ასე ვთქვათ, ვოლა, რას აქვია, თავი უნდა განაცხადოს ადამიანმა, მე ვარ ხელშეუხებელი. მე რას ტარგავებს, ე დაგავრებს. მე არა ვარ არავისი ვალდებული. ზაპრეშაევს ეხ ჩემ სულზე, ჩემს იმებზე, რა ქვია, ვიშიაზე, ჩემს სულის სისტემაზე, სულის სტრუქტურაზე, ბიოსისტემაზე, ბიოს სტრუქტურაზე, დისტრუქტივობასა და ნეგატივობას. ზაპრეშაევს ეხ იმ როდსაც, იმ ჩერეზ როდით, იმ ბესებსაც, იმ ეგრეგერებსაც, იმ სისტემებსაც, სახელმწიფო სისტემებია ესა თუ. მანიპულატორი თუ სერიული, რეული, გრეული არხონტული სისტემები არ აქვს მნიშვნელობა. ყველა დისტრუქციულ სისტემას ზაპრეშავენ ამენა ზლოლი ხაფლოხავლიაც. და მათ დამნაშავებსა და მათ მანიპულატორებსა და მათ წარმომადგენლებს ზაპრეშავენ ამენა ზლოლი ხაფლოხავლიაც. არავისი ვალდებული არა ვარ მე. всё, ჩემი სული არის თავისუფალი. არა, ეგრე ცხოვრებაშივე უნდა განაცხადოს ადამიანმა ეს. მოასწროს ამისი განცხადება და თქმა. თუ კიდე ვინმეს უნდა რომ რაღაცა დაეხმაროს იმ ნეუპაკოინს და დაეხმაროს იმ მკვდარს, მაშინ უნდა განაცხადოს, რომ აი მე რას დარგავი დაგავრებს ამ როდებთან, რა დავეი დაგავრებს ამ იმებთან, ამ ამებთან, ზაპრეშავი და თუ არის შესაძლებელი, ღმერთო და ვიში ეს ვეტრი ესილებო, წაიყვანეთ ეს სული, დაეხმარეთ ამ სულს, ასე ვთქვათ, სვეტლიე პერეხოდებისათვის, სვეტლიე გადასვლებისათვის. თუ არის ეს შესაძლებელი, თუ არ არის შესაძლებელი, შო არ არის შესაძლებელი, მორჩა. და ღამემდე სასაფლაოში სიარული არ შეიძლება. ღამემდე სასაფლაოებზე არ დარჩეთ. და ეს რაღაცა საშიშია, ნიჟნი მირების პარტალები არის გაკეთებული და ლოვუშკებია გაკეთებული სასაფლაოებზე. და არ ვარგათ სასაფლაოებზე სიარული. თქვენივე ენერგიებისათვის და თქვენივე სულისათვის ვიძახი მე, თორე მე რა აქ ის კი არა ვარ. ვინც სწავლობს და მეცადინეობს, იცის, რომ არ ვარგა დიდი ხანი სასაფლაოზე გაჩერება არ ვარგა. всё. ან თუ წახვალთ იქ მარილი წაიღეთ ერთი ორი მარილი და დაყარეთ იქ კუთხეებთან. გარშემო დაყარეთ, რომ ის ნეკროტიკა ცოტა განეიტრალდეს, ცოტა დაიკეტოს ის ნეკროტიკა იქ. მარილი წაიღეთ ბლომად მარილი და მოაყარეთ გვერდებზე, რომ ცოტა ნეკროტიკა, საერთოდ მარილი კაი არის, მარილი უნდა ატაროს ადამიანმა და დაყაროს აქა-იქ ორი პაჩკა, სამი პაჩკა მარილი კუთხეებში უნდა დაყაროს გარშემო, რომ ის ნეკროტიკა ცოტა გადატრანსფორმირავდეს როგორღაც. ოფ. მადლობა ჩემს სულს, მადლობა ვიშიე სვეტლი ესილებს, მადლობა ჩემს ვიშიე ანგელებს, მადლობა დვარცებს, მადლობა ვიშიე სვეტლიე საძნანიებს.